Agatha Christie-ს კითხვა პატარა ვიყავ რომ დავიწყე. Ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ალბათ ვიქნებოდი 13-14-ს. ჩემთვის მაინც ალბათ აღმოსავლის ექსპრესი, ალბათ, იმიტომ რომ ალბათ რა. სწორედ ნამყოფი ვარ იმ ოთახში, სადაც დაწერა ეს წიგნი. Stambulში არის და ეხლა შეინარჩუნეს, სხვა შორის პერა პალასი ქვია იმ ადგილს და ძალიან საინტერესო შენობა, იქ გადაუხედეს აგაგეწერეთელს იმავე სასტუმროს საბანკეტო დარბაზში შეხვედრა, საზემო შეხვედრა და მიღება აგაგეწერეთელს 1908 წელს და კარგი საკითხავია და იმიტომ რომ წაიკითხოს. წყალი რატომ უნდა დალიოს ადამიანს? იმიტომ რომ ამიტომ რომ აიკითხოს წიგნები რა.